მომდევნო მონაწილე საქართველოზეა შეყვარებული. ნიჭიერშიც სწორედ ამის დასამტკიცებლად მოვიდა. პირდაპირ ინდოეთიდან. მე ვარ აშალ ჯორჯ კოტური. საიდან ხართ? კი არა მივხვდით საიდანაც ხართ? ინდოეთი ვარ. აქ როგორ მოხვდით? სწავლობთ? მართლა? სამედიცინოზე. მე 4 წელია საქართველოში ვცხოვრობ. ძალიან მიყვარს საქართველო. მინდა რომ ვიმღერო ქართულად. რა სიმღერებ? ეს რაჯ კაპურის ველი სიმღერას. რომელი? მერა ჯუთა ჰე ჯაპანის ქართულად. აბა. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი? აშალ ჯორჯ კოტურ. ქართული ამდენ ხანიაც იცით? ქართული ეს ჩემი მეოთხე სერი არის. თბილისის კულტურის სპორტ ცენტრის სწავლეთ. გასაგებია. რა არის გასაგებია? მეც გადამითარგმნე კაცო. მე გავიგე. რა გაიგე? მე გავიგე. მეოთხე წელია. მეოთხე წელია აქ ვარო, სამედიცინო უნივერსიტეტში ვსწავლობო და ქართულიც აქვე ვისწავლეო. ოკეი. ცეკვავთ თუ რა შვებით? ვიმღერებ. იმღერებ. რაჯ კაპურის რაჯ კაპურის. აა ეგ მეც გავიგე ეხლა. კარგი, დავიწყოთ. წავიდა. მართლა ინდოელები არიან. ძალიან მაგარი ნომერი იყო ეს. ტექსტი ქართულად ნამდვილად სიურპრიზი იყო. შემიყვარდა გურჯისტანი. რა აკლდა იცი? აი დუეტი უნდა ყოფილიყო გოგოსთან ერთად რა. აკლდა რა ნომერს ლაპარაკი. აქ შენ რამე გაკლდა ეხლა? არა მარტო გაფორმება, ანუ ყველაფერი ქართულადაც იყო, იუმორიც იყო ჩართული, შენი მეგობრებიც მშვენიერ ფონს გიკეთებდნენ. მე ყველაფერი კარგად იყო. ეხლა გესმის ხო რასაც გელაპარაკებდი? ძალიან კარგი. სოფო. მეც რა შემიძლია ვთქვა, ნამდვილად ეფექტური ნომერი იყო, მე არაფერი არ მაკლდა. მადლობთ, დიდი მადლობა. მე ვამბობ კის. მეორე კი ჩემგანაა. მესამე კი ჩემგან, სამი კი გაქვს. სამი კი და შემდეგი ტური გარანტირებულია. ნესტანი გიყვარს თუ დარეჯანი გიყვარს თუ საქართველო გიყვარს თუ ვეფხისტყაოსანი გიყვარს თუ რა გიყვარს მითხარი? საქართველო, რაც და ჩვენი ტარიელი. ვანო, შენ რო შენი არ ჩაარტყა ხოლმე, არ შეგიძლია რა. რა ვთქვი ადამიანო კიდევ ერთო. აი რა გაკლდა რა? გოგოსთან ერთად უნდა ყოფილიყო დუეტში სიმღერა და თან ხეები უნდა მდგარიყო რა. და ხიდა რო გამოყოფს თავს ეს. ჭკვიანურს ვამბობ, როცა თქვენ კიდე მეჩნიები არ მაცდით ლაპარაკს. კარგად.